დებით პირაპირ ეთერში და ტრადიციულად მესამეც და ვინიც რომ გაგვახალისოს და მე გადავწყვიტე მოდი მესამე ჩართვაში ვინი ამინძე აღარ ელაპარაკო რომ ეძებ არ დაურიო ყველაფერი. საერთოდ ხმას არ ამოვიღებ. ზიანი ამინდი გამოვიდა. ხო, საერთოდ. არც შევხედავ საერთოდ. ხოსე მომავალში რას აპირებ გითხარი? სანამ კაი ამინდია. მე ხლა ალბომზე ვმუშაობ მამბო სტუდიაში და რაზეც მინდა მადლობა მოუხადო. ალბათ ისე ორ კვირაში, სამ კვირაში უკვე მზადმეთ. კომპაქტ დისკის ვიხილავთ ხოსეს კომპაქტს. ეხლა რას გიმღერებ მეორე ჩართვაზე? ეხლა გიმღერებ ახალი წლის ღამეს, მართალია ეხლა ზაფხულია, მაგრამ ახალი წლის ღამე ხო? იმედია სიმღერა თოვს არ მოიყვანს პირიქით. მესამე ჩართვა და გაზაფხულია. ხო, მესამე ხო. გისმენთ, უსმენთ ხოსეს. დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრად იყო აივანზე მალხაზ მაღალაშვილი ხოსე დიდი მადლობა და ჩვენთან მოგზანებისთვის ქალაქებში მოსალოდნელ ამინდის პროგნოზ თავად გადახედეთ ძვირფასოთელე მაყურებლებო მე გემშვიდობები დოშაბათამდე ბედნიერ უქმე დღეებს ბედნიერ შაბათ კვირას გისურვებთ ამინდი